ვითარება მაქვს მხედველობაში ქუთაისის რეფერალურ კლინიკაში. მოიმატა თუ მოიკლო COVID ინფიცირებული პაციენტების რაოდენობა? Ძალიან სუსტი მატება შეინიშნებოდა ბოლო ორი კვირა, ძალიან სუსტი, თითქმის წლის ძნელად შესამჩნევი, ასე რომ კლინიკა სულად დატვირთული არ არის, თავისუფალი სათავები საკმაო რაოდენობით არის. ბატონიშა, 2021 წლის 1 თებერვლიდან ყველა კლინიკა ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს პაციენტებისთვის მულტიპროფილური სამედიცინო სერვისის მიწოდებას. რა შეიცვლება თქვენს კლინიკაში ამ ბრძანების აღსრულების შემდეგ? Მოდეთში თავაზუსტოდ ქალბატონმა მინისტრის მოადგილემ, ქალბატონმა გაბუნიამ ისაუბრა ამ თემაზე და აღნიშნა, რომ ბევრი კლინიკა ნამდვილად დაუბრუნდება სულად ჩვეულ ფუნქციონირებას, ან ზოგი გადავა ჰიბრიდულ რეჟიმში და ზოგმა კლინიკამ უკვე მიიღო კიდეც ესეთი ბრძანებები, წერილებს აღნიშნა. კონკრეტულად ჩვენს კლინიკას ჯერ არ მიუღია. ამდენად ჯერჯერობით დაზუსტებულად ვერ ვიტყვით, რომ ჩვენი კონკრეტული კლინიკა 1 თებერვლიდან დაუბრუნდება მულტიპროფილურ ფუნქციებს. თუმცა ამის მოლოდინები არსებობს, ჯერ ვერ გიტესტოთ. რა არის ცნობილი იმ ვაქცინების შესახებ, რომელთა შემოტანაც საქართველოში იგეგმება, თუ ხართ ამის საქმის კურსში? რა თქმა უნდა, საქმის კურსში ვარ, ძალიან მნიშვნელოვანი და გარკვეულწილად ტკივნეული თემაა ეს ჩემთვის და ყველა ჩემი კოლეგისთვის და ალბათ საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. თავიდან ცოტა რაღაც მინიშნებების დონეზე ბატონმა თენგის ცერცვაძემ ბრძანა, რომ შეიძლებოდა ერთ-ერთი განხილვადი ყოფილიყო ჩინური წარმოების ვაქცინაც ასტრაზენეკასთან ერთად. რამაც ღიად გეტყვით, არც თუ სასიამოვნო ემოციები გამოიწვია პირადად ჩემში და ჩემს კოლეგებშიც. თუმცა შემდეგ სამინისტროდან უკვე გაკეთდა ოფიციალური განცხადებები, რომ არ იგეგმება ჩინურ ვაქცინასთან თანამშრომლობა და განიხილება ამერიკაში, ევროკავშირში და ბრიტანეთში ნებართვა მიღებული ვაქცინების შემოტანა, რამაც ბევრად დაგვამშვიდა. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ, რომ ჩვენ როგორც პატარა ქვეყანას არ აქვს იმის სრული რესურსი, რომ ჩვენ თვითონ ჩავატაროთ ფართომასშტაბიანი კუპონები, ხო, ესათვის ვაქცინა, ხო? ამდენად უნდა ვენდოთ ძალიან სერიოზულ, დიდი გამოცდილების და ავტორიტეტის მქონე ინსტიტუციებს. ასეთი ამ შემთხვევაში ცალსახად არის ევროპის წამლის სააგენტო, ცალსახად არის დიდი ბრიტანეთის შესაბამისი ორგანოები, რომლებიც მიანიჭეს ვაქცინებს, რომელიღაც ვაქცინებს აკრედიტაცია და ასევე რა თქმა უნდა ცალსახად არის ამერიკის FDA. და ამ სამი მსხვილი ორგანიზაციის მიერ იმ ვაქცინებს, რომელთაც მათ მიანიჭეს უკვე ურგენტული აკრედიტაცია, ეგეთი ვაქცინებს თუ შემოვიტანთ და ჯერჯერობით მაკეტკენ მიდის ეგეთებს შემოვიტანთ, ნუ ძალიან კარგი იქნებოდა. ძალიან წაადგება ჩვენს ქვეყანას. ბატონო მიხეილ, როგორ ცნობილი გახდა, უახლოეს მომავალში საქართველოში კორონავირუს გადატანილი პაციენტების კვლევა იგეგმება. რას გულისხმობს ეს კვლევა? დიახ, ნამდვილად სწორს ბრძანებთ, იგეგმება. აქ საუბარია ეგრეთ წოდებულ ძელვადიან ან ხანგრძლივ COVID-ზე ან post-COVID-ზე. ანუ როდესაც პაციენტის ორგანიზმში უკვე დამთავრდა ის პროცესი, რასაც საზოგადოება იცნობს COVID-19-ის სახელით, ანუ დადგა გამოჯამრთელება, პაციენტი გაეწერა კლინიკიდან, ანუ თუ კი კლინიკაში არ იყო უკვე გავიდა ის პერიოდი, რომ ის ორგანიზმში COVID-19-ის ვაქცინა აქტიურად რეპლიცირებს. შემდეგ გარკვეული წილი ამ პაციენტებისა აღნიშნავს რაღაც გართულებებს, ანუ ხშირი არის კუნთების ტკივილი, სუნთქვის გაძნელება, მეხსიერების რაღაც პრობლემები, ფსიქოლოგიური პრობლემები, მაგალითად დეპრესია. თუ კი ქრონიკული პათოლოგიები იყო, ამ პათოლოგიების რაღაც დონეზე განწყობა. თუ კი ვინმე COVID-ან პაციენტს ქირურგიული ჩარევა დაჭირდა, სამწუხაროდ საკმაოდ მაღალია ინფიცირების რისკი არა COVID-ანებთან შედარებით და ეს ყველაფერი ერთად მოიაზრება როგორც post-COVID-ი, ანუ მძელვადიანი COVID-ი. და მთელ მსოფლიოში მიმდინარეობს კვლევა, რომ გავიგოთ რასთან აქვს საქმე და მათ შორის საქართველოს ერთვება, რაც ცალსახად მისასალმებელია და ძალიან კარგი იქნება, რომ ჩვენ შევნათ ამ მართლა და კარგად საქმეში წვლილს. COVID-ის შემდგომი გართულებების შესახებ მინდა გკითხოთ, თქვენს კლინიკას თუ აკითხავენ პაციენტები, რომლებმაც COVID-ი გადაიტანეს და რა ჩივილებით მიმართავენ ასეთი პაციენტები ექიმს?
აი ჩივილებზე თითქმის უკვე გაგეცით პასუხი წინაშე კითხვაში, რაც ჩამოთვალე, ეს არის ძირითადად ხანძლივი კოვიდის ნიშნები. ჩვენს კლინიკას არ აკითხავენ იმ მარტივი მიზნის გამო, რომ ჩვენ მხოლოდ კოვიდ დადასტურებულ პაციენტებს კურნალობთ. ამ შემთხვევაში მხოლოდ კოვიდ ჰოსპიტალი ვართ და ჰიბრიდული ცენტრი არა ვართ. ამდენად ესეთი ჩივილები, რომ გაუჩნდეთ ჩვენს მიერ გაწერილ ამ სხვა პაციენტებს, ფიზიკურად ჩვენთან ვერ მოხვდებიან, იმიტომ რომ კიდე ერთხელ მხოლოდ COVID დადასტურებულ პაციენტებს კურნალობთ ამ რეჟიმში. თუ კი როგორც წინაშე კითხვებში ვბრძანეთ, თებერვლიდან გადავედით ჰიბრიდულ რეჟიმში, მაშინ რა თქმა უნდა ესეთ პაციენტების მიღებასაც დავიწყებთ. აქ ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნო, დღეს Guardian-ში და სხვა ბრიტანულ გამოცემებში გამოქვეყნდა საკმაოდ დამაფიქრებელი ინფორმაცია, რომელიც დღეს ჩვენს Facebook გვერდზეც გადავთარგმნით და დავდეთ. საუბარია იმაზე, რომ 30%, ანუ თითქმის მესამედი COVID პაციენტებისა, რომლებიც რომელსაც გადაიტანეს კოვიდი და გაეწერენ ჰოსპიტლებიდან, 5 თვის პერიოდში ბრუნდება უკან ისევ ჰოსპიტალში, ანუ ისევ საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას ამ ეგრეთ წოდებული ხანძრივი კოვიდის გამო. და რაც კიდევ უფრო შემაშფოთებელია, ყოველი მერვე ამ პაციენტებისა ამთავრებს ლეტალობით, ანუ გარდაცვალების ფაქტი. ესე იგი გამოდის, რომ პოსტკოვიდური სინდრომი საკმაოდ საშიში ყოფილადა. დიახ, ეს კიდე ერთხელ ვიძახი, ეს არის გუშინ თუ დღეს ბრიტანულ პრესაში გამოქვეყნებული ბრიტანულ კვლევებზე დაყრდნობით ინფორმაცია. ჩვენ ვერ ვიტყვით ცალსახად, რომ ჩვენს რეალობაში და ჩვენს ქვეყანაშიც იგივე ციფრები გვექნება ან არ გვექნება, არა გვაქვს ეგ მონაცემები, ხას უსვამ, ეს არის ბრიტანულ პრესაში გამოქვეყნებული ბრიტანულ კვლევაზე დაყრდნობითი მონაცემები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მიხეილ, დაგემშვიდობებით. მადლობა, რომ საინტერესო კითხვებზე გაგვეცით პასუხი. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ მთავარი შეკითხვებს პასუხებს ქუთაისის რეფერალურ კლინიკის ხარისხის მართვის დირექტორი მიხეილ შავგულიძე. პასუხობდა საინფორმაციო პროგრამას დღის მთავარი ამბებით განვაგრძობთ უცხოეთში, რომელიც ხდებოდა დღის განმავლობაში. მე კი გამშვიდობებით და ორშაბათამდე კარგად ბრძანდებოდეთ. შევხვდებით ერთმანეთს 20 საათზე. მადლობა, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.